ახალი დღის, ახალი რიტმი. Დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. Თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. Დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. Დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. Მოიგეთრო, გაიგე მთავარი. Ეს არის დღის არხი. Radio Imaze. Sâmbătă sâti, o zi de sâmbătă, zi când chiar trebuie să mergi. Trei sârchi sporma, ci gânmă văzut mușcăvăs, dar rugurs dacă vrei, tăclă o cușe măcța o zi. Să telefonul dialogs, da, visa obrăbt tu ra gegmit, da, ra tân mîndorobiti gegmă bă, cu anasii biblioteca bis găxna, da, ra tipis criteriu mă bis datuiti măcmede ben obiecte bis, să cartos parlamentis. Erunul bibliotecis director, Baton Gheorghi, care a lizat sa obra vitromelic Hazia, Mogesam, Baton Gheorghi. Amar Gheorghi, Mogesam, stilze, tu rogori stili timu șeart, am realul din gamă. Mogled, eron biblioteca, romelicaris, ne sunt havari biblioteca, da metoduri, hemzvane, da narcin biblioteca, bisa, am șem trăva și țarmu adgens, gahsnis, șem de gegmas, administrația mușa obda, o ze crize sub period, ci spune brivia, da, ahlac canaxnup smușa obda, stumca, uamravi, ceni resursi, ai am period, ci srula, a națilu brivia, შეჩერებული, აწილობრივ იყო შეჩერებული ელექტრონული ბაზების განახლება და მათ ნაწილს სამსახურეობრივი ვთქვათ მოვალეობის შეცვლილი ფორმატით სახლიდან ავსებდნენ ჩვენი თანამშრომლები, თუმცა ახლა უკვე ნელ-ნელა საგანმანათლებლო თვალსაზრისით მოწოდებული რეკომენდაციების მიხედვით ჩვენ შემდეგი გეგმა შევიმუშავეთ. Maisis მიწურულიდან თანამშრომლების ნაწილი, რომლებიც კონკრეტულად სპეციალიზებული არიან წიგნების მიღებასა, დაკომპლექტებასა და განთავსებაზე გამოვლენ, თუმცა ისინიც იქნებიან ცვლაში და რისკუპის ადამიანები საერთოდ არ მიიღებენ მონაწილეობას აი ამ პროცესში. Ამავდროულად განახლდება ISBN-ისა და ICCN-ის განყოფილებების მუშაობა, რომელიც წიგნებს ანიჭებს შესაბამის კოდებს და მათ გარეშე უბრალო საგამომცემლო ბიზნესი არ იმუშავებს. Განახლდება სკანირება და დიგიტალური ბაზების წარმოება, რაც გულისხმობს დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით უნივერსიტეტებთან და სკოლებთან აქტიურ თანამშრომლობას და მათთვის შესაბამისი ბაზების მიწოდებას. რაც შეეხება ივლისში განახლდება, თუ ბუნებრივია რამე ცვლილება არ იქნება ცხადია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით, სამკითხველო პროცესი და აი აქედან დაიწყებენ უკვე სხვა დანარჩენი ბიბლიოთეკების მუშაობას, იმიტომ რომ მათ ეს ფუნქციები, რაც მე ახლა ჩამოთვალე, ეროვნული ბიბლიოთეკის გარდა არ აქვთ. თუმცა იქ იქნება უკვე შესაბამისი ძალიან კონკრეტული გაიდლაინები, რაც იგულისხმებს ბარიერის არსებობას მომსახურე პერსონალსა და მკითხველს შორის, ცხადია შესაბამის სადეზინფექციო სითხეებს, აღჭურვილობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასევე ბუნებრივ მაგიდების დისტანციურ განლაგებას. მთელი ზაფხულის განმავლობაში ბიბლიოთეკა იმუშავებს ამ ფორმატით და სადღაც სექტემბრისთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ შესაბამისი ვთქვათ სიტუაციის გაანალიზების შემდეგ ჩვენ გეგმავთ უკვე საგამოფენო და ღონისძიებების დარბაზების გახსნას. გასაგებია. ბატონ გიორგი, გასაგებია რომ სკამებისა და მაგიდების ასე ვთქვათ გამოხშირვა იქნება აუცილებელი, რომ დისტანცია იყოს დაცული სამკითხველო დარბაზებში. Da, კითხვამ შემდეგი, ნუ ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში გასაგებია ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკას არ ყავს იმდენი მომხმარებელი, რაც ყავდა მაგალითად წარსული 30 წლის უკან. ეროვნული ბიბლიოთეკაში შენარჩუნებულია. შენარჩუნებულია, მაგრამ ეს ტრენდი მაინც იგრძნობა ყველგან. Da, zogadat esarita epokaluri trendi ertgvari. Da, miqavs ki aro ambob imazrit rom eron biblioteka gamorcheulie, ambob imazrit rom ak spetsifikuri masalebi inakheba da jerjero. Da, ratmaunda da, ke sasikharuloa rom es ase am machuneblit maints narchundeba, esets zalyan didi migtseva chemi azret dghevandel epokashi, ubralt kitkva miqavs sait. Rodesats tveebi adamianebi iqven sakhlebshi chaketili, iqo karantinis periodi.
ციფრული გადჟეტი იყო ალბათ ბევრისთვის ახლო და ყოველდღიური მეგობარი და შეიძლება ეს ყველაფერი ხო არ შეიძლება იყოს ისეთი რომ ეს ტექნოლოგიური შესაძლებლობები იყოს ერთგვარი მომაბეზრებელი და ახლა ბიბლიოთეკაში შეიძლება ხალხის დიდი ნაწილი წარმოდგეს სხვა ტიპის გამტვისთვის როგორ ფიქრობთ სიმართლე გითხრათ არ მიფიქრია და ახლა დავფიქრდი შეიძლება ესეც იყოს ერთ-ერთი მიზეზი იმისა რომ რეალურად ჩვენ უკვე მატება გქონდეს სხვა შორის უამრავი მკითხველი გვირეკავდა ძალიან ბევრი მათ ხადე ჩვენ ვემსახურებოდით დიგიტალურად გავხსენით შესაბამისი ბაზები დავდიოდით ნაწილი თანამშრომლებისა და ჩვენ თვითონ ვასრულებდით სხვების ფუნქციას ვასკანერებდით და ასე შემდეგ მაგრამ ამავდროულად აი ამ დიგიტალური ცალების გაგზავნის მერე ყოველთვის იყო მათგან სურვილი რომ აი როდის გაიხსნება როდის ვესტუმრებით სამკითხველო დარბაზებს და თქვენი კითხვა ძალიან ლეგიტიმური და საინტერესოა ამაზე არ მიფიქრია სიმართლე გითხრა შეიძლება ერთგვარი მატებაც აღმოჩნდეს ან ცოცხალი ურთიერთობების სიმშილის შემდეგ შეიძლება რაღაცა დამატებითი სერვისი ბჭყალებში ან გარკვეული მომსახურებაც შეესაბამოთ ამ რეალობიდან გამომდინარე. დიდი მადლობა. დამატებითი სერვისი იქნება, მაშინ ძალიან მოკლედ გეტყვით, უბრალოდ ჩვენ ერთად მუშაობთ და უკვე თქვათ გავაფორმეთ შესაბამის სამსახურებთან, მასა შორის ჟანმოსთანაც შესაბამის მემორანდუმს და სოფლის ბიბლიოთეკებში იქნება სპეციალური კუთხეები გახსნილი, რომელიც კორონავირუსისა და სხვა დანარჩენი ეპიდემიების შესახებ შესაბამის სიახლეებს აწვდის სოფლის მოსახლეობას თავისი ბუკლეტებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გასაგებია. საინტერესო მიგნებაა და იდეა და ეს არის ერთგვარი გაზიარება იმ რეალობისა რა რეალობაში დღეს უწევს საზოგადოება ცხოვრება. მადლობა ბატონო გიორგი. დიდი მადლობა თქვენ შესაძლებლობისთვის. კარგად ძანდებოდეთ ბატონ გიორგი კეკელიძე, ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გვერთობოდა პირდაპირ ეთერში და მოგვაწოდა ინფორმაცია, რომლითაც უახლოეს პერიოდში უკვე ეროვნული ბიბლიოთეკისა ქვეყნის სხვა ბიბლიოთეკების თანმიმდევრული გახსნა იგეგმება და განმარტა ის დეტალები თუ როგორი ტიპის მექანიზმით იმუშავებენ. მართლაც საინტერესოა, ხო არ შეიძლება გახდეს ბიბლიოთეკა მიზიდულობის ერთგვარი ცენტრი მას შემდეგ რაც რამდენიმე თვიანი კარჩაკეტილობის შემდეგ ადამიანებისთვის შეიძლება მომბაბეზრებელიც კი გახდა რაღაც პერიოდი ის ციფრული გაჯეტები, რომელთან ერთადაც მაქსიმალურად ცხოვრობდნენ და რომლითაც ადამიანები ვღებულობთ უამრავ ინფორმაციას, მაგრამ წიგნების არანაკლებ მონაცემებსა და ინფორმაციას ინახავენ თავის თავში, მით უმეტეს კლასიკური წიგნები და ბიბლიოთეკის შარმით იმედი მაქვს ჯერჯერობით არის ის მიმზიდველი სივრცე და ადგილი, რომელმაც შეიძლება მონუსხოს მოქალაქე მკითხველი. აქვე მოგაცდით ერთ ინფორმაციას, რომელიც ასევე განათლებას ეხება და ჩვენი სამომავლო ინტელექტუალური განვითარების კუთხით არის უნიშნელოვანესი, რადგან დღეს პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყება 2020-2021 სასწავლო წლისთვის პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი დღეს დაიწყება და 1 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება დოკუმენტების წარდგენა კი შესაძლებელი იქნება დღეიდან 5 ივლისის ჩათვლით ამ ეტაპზე სკოლაში დარეგისტრირდებიან ბავშვები რომელთა და ძმა სწავლობს სასულიერო სკოლაში მშობელი არის კონკრეტული სკოლის თანამშრომელი და ოჯახიდან ერთდროულად 2 ან მეტი ბავშვი შედის პირველ კლასში. განათლების სამინისტროს მონაცემებით რეგისტრაცია განხორციელდება საჯარო სკოლებში მშობლის თუ კანონიერი წარმომადგენლის განცხადების საფუძველზე. დადგენილ ვადებში დოკუმენტაციის წარუდგენლობის შემთხვევაში რეგისტრაცია ავტომატურად უქმდება. რეგისტრაციის მესამე ეტაპზე ციცვლება როგორც რეგისტრაციის ასევე დოკუმენტების წარდგენის ვადები. მესამე ეტაპი საყოველთაო რეგისტრაცია, რასაც გულისხმობს, 2 ივნისს დაიწყება და 25 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. ხოლო დოკუმენტაციის წარდგენა 2 ივნისიდან 5 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. Ну, რეგისტრაცია გაგრძელდება და განხორციელდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ოფიციალურ გვერდზე registration.emis.g და როგორც უკვე აღნიშნეთ, ელექტრონულ რეგისტრაციას უზრუნველყოფს შობელი ან კანონიერი წარმომადგენელი იმ მომავალი მოსწავლისა, რომელიც უნდა იაროს სკოლაში და მიიღოს განათლება. თბილისის დროით ახლა 13:41 გახლავთ, რამდენიმე მუსიკალურ პაუზას დაგიტოვებთ და შემდეგ უკვე სარეკლამო რგოლის მოსმენისთანავე სრულ საათზე, 14 საათზე მოისმენთ დამატებით და მიმდინარე უნიშნულოვანეს მოვლენებს თამარ აბშილავასგან საინფორმაციო გამოშვებაში და როგორც კი დასრულდება ახალი ამბების ბლოკი რადიო ემედის დღის არქის ფორმატში კვლავ განვაგრძოთ მუშაობას და დაგებრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში. ახალი დღის, ახალი რიტმი.
დღის აქტუალური საკითხები საზოგადოებრივი აზრის პრიზმაში. Თემატურად მრავალფეროვანი გადაცემები და რუბრიკები. დღის მთავარი სტუმრები და სხვადასხვა სფეროს პროფესიონალი თანაწამყვანები. დღის პრობლემური შეკითხვები და კომპეტენტური პასუხები. 12 საათიდან 17 საათამდე. მოიგდრო, გაიგე მთავარი. ეს არის დღის არხი. Radio Imazeu.